მაგრამ მართვის ცენტრი საიდანაც შეიარაღებულ ძალებს სხვადასხვა ქვედანაყოფებს და მათ შორის ავღანეთში გვაქვს კავშირი და ოპერატიულად მართავთ. შეკრებილი ვიდეოკონფერენციის საშუალებით. თუ ყველანი ხავს ეხლა ადგილზე. ვიზუალური ინფორმაცია. გარდა იმისა, რაც ხმოვან ასევე და გადასული ვართ მათ მხარდაჭერა. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ და თქვენს მთელ შემადგენლობას დიდი მადლობა გადაეცით რომ ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ რომ თქვენ სამშობლოს ემსახურებით. ჩვენ ვამაყობთ იმით რომ ჩვენი ჯარები და თქვენ პირადად ჩართული ხართ საერთაშორისო თანამეგობრობის საერთო პროცესში, ის რომ მშვიდობის დამყარების პროცესებს ვეხმარებთ ავღანისტანში და თქვენ ძალიან დიდ სამსახურს უწევთ ჯერ თქვენ სამშობლოს და მერე მთლიანად მსოფლიოში სამშვიდობო პროცესებს. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ თქვენს ფასს და გავუფრთხილდით მაქსიმალურად სიცოცხლის ჯანმრთელობას და თითოეულ თქვენ თაღენს. ჩვენ, ჩვენი მთავრობა, თქვენი მინისტრი, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ თქვენ ღირსეული სამსახური შეგეძლოთ სამშობლოს დასაცავად.